21 მუნიციპალიტეტის 60-ზე მეტი სოფლის გაზიფიცირებისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 20 მილიონი ლარი გამოიყოფა. აღნიშნული გადაწყვეტილების შესახებ პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა მთავრობის სხდომის დაწყების წინ ისაუბრა. პრემიერის განმარტებით სულ მალე 8000-მდე აბონენტი ბუნებრივ აირს მიიღებს. მისივე თქმით, მთავრობის დღევანდელ სხდომაზე მინისტრთა კაბინეტი ასევე განიხილავს სამ პროექტს. პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში დაფინანსდება თხილის გადამამუშავებელი საწარმო, ჩაის საწარმო და რძის გადამამუშავებელი კომბინატი. დიდი მადლობა ბატონო პრემიერო. ვფიქრობ, რომ სამივე პროექტი არის ძალიან კარგი და მისასალმებელი. ამას გარდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იგეგმება სპეციალური ჯგუფის შექმნა, რომელიც კურორტ ბახმაროს განვითარების კომპლექსურ ღონისძიებებს დასახავს მიზნად და განახორციელებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი კურორტების პოტენციალი იქნას ბოლომდე ათვისებული, ვინაიდან ტურიზმი უგეხსენებად გახლავთ ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი სტრატეგიული დარგი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან დღესდღეობით გადაწყვეტილებას 20 მილიონი ლარის გამოყოფის თაობაზე, ეს არის 21 მუნიციპალიტეტში 60-ზე მეტი სოფლის გაზიფიცირება, მათ შორის ისეთი მნიშვნელოვანი, როგორიც არის მაგალითად შემიძლია ვთქვა ცაიში, გელათი, მოწამეთა, ომალო, აბასთუმანი და ასე შემდეგ. მართლაც და ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, რომ ისტორიული მნიშვნელობის პროექტებია, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ ყველა ეს მიმართულება ბევრი წლის განმავლობაში ითხოვდა ამ სოფლების გაზიფიცირებას და ძალიან კარგია, რომ დაახლოებით 8000-მდე აბონენტს ექნება ბუნებრივი გაზი.